ჩადება? არში არ ჩადება. დათუნა ავსებს აუს. დათუნა. კარქია დაბადაბა ბებო. ჩაწექი აბა ბებო, ჩაწექი, გაჭყვანპალდი აბა. აბა როგორ ბანაო ბებო, როგორ ცურავ აბა. მიდი აბა გამოცურე ბებო, გამოცურე. გამოცურე ახეთ მამიკო. გამოცურე. გამოცურე აბა, გამოცურე ბანკო. კაჩახ. დათუნა დუნჩო. ბებო ტრაქტორს რეცხავ ბებო? აზარზარა შეკცივდა ბებო? დათუნა აიცილო და ის